Ebis unarze unda visaubrot dres da vfikrobdi sanam davizqebt am temaze saubars miutevebas rats shekheba erteti miutevot mis kritikosebs miutevot da me zogadat es miteveba zalyan erteti eseti chveva davarkvat aris rodesats adamiani am dros tavisupldeba kholme katarzisisa ari qos tsina gadatsemashi katarzisev saubrovdit da me piradat ar michirs აღიარება ჩემი შეცდომების და არ მიჭირს რომ ვითხოვო მიტევება, მაგრამ აი პირიქით შემთხვევაში, როდესაც თქვათ ადამიანი მოდის ჩემთან და მეუბნება რომ მე შევწდი და ესე დამემართა, რა თქმა უნდა, აი აქედან ტვინიდან აბსოლუტურად ვუთანხმობ მას და ძალიან დიდ პატივს ვცემ, როდესაც ადამიანი ამას აღიარებს, მაგრამ გული მაინც ვერ ივიწყებს ამ წენას. რაღაცნაირად ეს თვისება მაქვს. არ ვიცი რამდენად ეს შეიძლება მიტევებაში ჩაითვალოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ტვინით ვიცი რომ უნდა მიუტევო მაგრამ გულს მაინც ახსოვს ხოლმე ეს წენები. ესე არის. უბრალოდ სიფრთხილეს დავარქმევდი მაგას, რაც ხმაიკო მოყვა, შეიძლება ადამიანს მიუტევო, განაგძო ურთიერთო, თუმცა მაინც შედარებით უფრო ფრთხილად ხარ იმ ადამიანთან, რომ მომავალში ელოდები შეიძლება რომ იგივე გააკეთოს. იცით, ეს ისეთი მოვლენა არის ახლა ჯერთი ამ დღეებში, ეს ნამდვილად ესე იგი თემატურად სწორი მიმართულება არის მშენებლობების, იმიტომ რომ საერთოდ მაცხოვართან დაკავშირებული არის ეს იდეა, რომ ჩვენ ბევრი რელიგია გავს ერთმანეთს. ძირითადი ერთი აზრი, რომ არ გაუკეთოს სხვას ის, რაც არ გინდა, რომ შენ გაიკეთონ, საერთო არის აბსოლუტურად ყველა რელიგიაში. მაგრამ ქრისტიანობას აქვს ერთი თავისებურება. მე არ ვიცი, რომ ეს უპირატესობა არ არის უპირატესობა. თავისებურება არის. ჩვენი ღმერთი არის იმტევებელი ღმერთი. ძველი ბერძნები მაგალითად მიგიტევებდა კი არა, ერთი ლოცვა და გავიწყდებოდა, ან ერთ ბარკალს დააკლებდი და მთელი გარჩევა ხდებოდა და დასჯა ხდებოდა. საწყალმა ოდისევსის მეგობრებმა ძროხები შეჭამეს ჰელიოსის, იმიტომ რომ უბრალოდ შიბლები იყვნენ და აღარაფერი არ ჰქონდა და მეტი და ჩათვალეს, რომ სხვანაირად სიპტი, შიმშილით სიპტი, ჯობია რომ სხვანაირად მოკვდნენ და შეჭამეს კი. ამან ესე იგი ზევსის დონეზე იყო მიუტევლობა და იქიდან დაარტყა და სულა დახოცა და ამოხოცა. მოკლედ შეუნდო დაუნდობელი იყო. შეგიძლიათ ძველი აღთქმის ღმერთიც გაიხსენოთ და მისი დაუნდობა. და ჩვენი ღმერთი არის ადამიანი და ღმერთი და ამ თვალსაზრისით იყო მიმტევებელი და გვასწავლის, რომ იყა შენც იყავი. აი მიუტევე, როგორც ვალი უნდა აპატიო. როცა არ იხდის ჯობია აპატიოს, რაც მართალი მართა, ან ვერ იხდის თქვა. მე ერთი მეგობარი მყავდა, ყველა ვალიუტაში ჩემი ვალი აქვს და ისედი ყავს ცხოვრებაში, ვიცი რომ აქვს, მაგრამ რამდენი აქვს, აღარც აღნიშნავ არასოდეს, არც ვიანგარიშებ, იმიტომ ეგ რაღაცა საყვარელი მიტევება არსებობს. თქვენ ძალიან ძალიან საინტერესო რამ, რო ითხოვს მაგ მიტევება, მე მგონი სწორედ ისა თავი რო აკეთე, ანუ ეს არის აქტი, ეს არის ნებელობითი აქტი. აბა თუ ნაპატიები გაქვს და თუ არ ფიქრობ და თუ არ გადარდებთ, ის არცაა მეგობარი და იმასთან საერთოდ. ხო, გულში უნდა დარჩეს ის წენა. მე მგონი ეს ასეც იქნება. ვერსაც ვერ წავა, იმიტომ რომ როგორც ჩვენ ძალიან ისეთ სიმებს ეხება ხოლმე, მაგრამ პატიება სწორედ ეგა, რომ გადაწყვეტილებას იღებ და უნდა პატი ესაა მთავარი. მაგრამ მეორე უფრო რთული ვარიანტი, როცა არ ითხოვს. აი მე მაგალითად პირველ ნაწილში კარგი ვარ. თუ ითხოვს აუცილებლად ვაპატიო. პრობლემა არა, იმიტომ ეს ნება, ნებისყოფა. ნებისყოფა შეგიძლია გააკეთოთ, შენ თავს უთხრა რომ, მაგრამ როცა არ ითხოვს, აი ეგ არ ვერ გავაკეთე. მე ერთი ორი შემთხვევა მაქვს, ხანგრძლივი საპატიებელია, ერთი 40 წლის წინადელი ამბავი არის, მაგრამ მნიშვნელოვანი და ვერა, ვერ ვაკეთებ ჯერჯერობით. ანუ მე კლირო ეს ჩემი ნაკლია. ამისთვის ადამიანი უნდა გაიზარდოს. ლიტერატურა ძალიან ბევრ მაგალითს გვაძლევს. აი მე შეგახსენეთ, ისე იგი გილგამეში იქცეოდა ცუდად. განსაკუთრებით ძალიან ხშირად სარგებლობდა პირველი ღამის უფლებით. ამა ხალხი შეაწუხა. და აი დამსახურებული მეფე იყო, მაგრამ ნუ შეაწუხა ხალხი და ითხოვეს, რომ მაგის ის საპირწონე ვინმე შექმენით და შექმნეს. შემოვიდა ის კაცი და შეეჯახნენ ერთმანეთს. და ვერ მოევია. და რო ვერ მოე და არა და ვერ პატიობს, იმიტომ რომ ვინ არის, არა ვინ არის ეს მეფეა. ის ვიღაცა არის ველური საღაციდან მოვიდა. მაგრამ როცა ვერ მოერია, მოიფიქრა რომ უნდა აპატიოს. გამოსავალი ვერ ერევი, მაშინ ძმა.
და მე უყანა და დედამ თქვა რომ ესაა შენი ძმა ამაზე სიზმრებს ნახულობდი ადრე წინასწარ გეუბნებოდა უფალი რომ ეს იქნება ის ვისაც ვერ ერევი შენი ძმა ანუ უფალი ასე ხედავსო მაშინ იქ სხვა ჩვენს ადამიანები არიან პატიებლები ღმერთები არა ის ძველი ღმერთებია იქაცა თქო ჰომეროსთან გვაქვს შესანიშნავი ნიმუშები ამის აი მაგალითად არაფრით არ უნდა აპატიოს უკვე მიცვალებულ ჰექტორსაც კი აქილევსმა ვერ აპატია მეგობარი რომ მოუკლა პატროკლოსი და მიცვალებული მიაბა და ათრია და ნუ ღმერთები დაძდებდნენ და იქ ჰიგიენის საკითხებს აგვარებდნენ ჩუმად რომ არ გაფუჭდეს ცხედარი ანუ ღმერთებსაც კი ესმით რა შეიძლება მაგრამ როდესაც მისი მოხუცი мама მოვიდა პრიამოსი და უთხრა мама შენი გაიხსენეო მოხუცი პელევსიო აი მაშინ აპატია ჰექტორს მკვდარს მიცვალებულს და გაატანა მამას გაატანა მეტიც კითხა რამდენი დღე დაგჭირდება თუ და ზავიც კი გამოუცხა და ერთ პიროვნულად იმიტომ რომ თუ ეს არ მოვს ბერძნები უკვე მიხვდნენ რომ მაგის გარეშე არ ვარგია ძალიან საინტერესო ფორმები არის ამ პატიებისა მაგალითად სოფოკლემ დაწერა ანტიგონე და ისეთი დაწერა ჩემ განარგეს სწავლება ახლა მსახიობ ძანდა და ის და სათქვენოლულია ზუსტად ისეთი დაწერა რომ გაგიჟდა ხალხი და აირჩიეს სტრატეგოსად ერთ კიდე სათქვენოა სამხედრო მინისტრია ფაქტობრივად და რატომ ახლა რა უცნაურია რა რომ კაიპიესა დაწერა და აირჩიეს სტრატეგოსად თქვენ წარმოიდგინეთ რომ გაამართლებდა კიდევაც მაგრამ მოხდა ერთი შემთხვევა როცა ასებია მოხდა ანუ პატივის უცემლობა მიცვალებულები წყალში დარჩათ ვერ გამოიყვანეს და ჩაითვალა რომ ეს ამათი ბრალია და სტრატეგოსებს დაბრალდათ მათ შორის სოფოკლეს და შეეძლოთ სიკტილითაც კი დაესაჯათ მაგრამ აპატიეს იმიტომ თქვენს რომ მაგანო რომ ანტიგონე დაწერაო და მაშინ რომ გაგვიხარდო ის როგორ წავიდოთ საწავილოთ როგორ დავივიწყოთ ვერ დაივიწყეს და აპატიეს ისე როგორც ერთ დიდ ქართველ პოეტს სერიოზული ამბავი აპატიეს გენიოსობისა გამო ეს მნიშვნელოვანი მგონია მე ხელოვანი ხალხის პატიება სიდიდის ხელოვნების სიდიადის ეს ხელოვნების გამარჯობა სინამდვილეში და არა პიროვნების ახლა პიროვნულად ყველა შეიძლება შეცდეს განსაკუთრებული ამბავი არის ლიტერატურაში მაგალითად მკვლელის პატიობა ჩვენ ვიცით რომ მაგალითად პაპმა იოანე პავლე მეორემ აგჯა მოინახულა თავისი მკვლელი ორი წყვია მოარტყა იმ კაცმა გაწირა ფაქტობრივად ღმერთმა გადაარჩინა რომელიც კათოლიკებზე ზრუნავს როგორც ჩანს და არ მოკვდა მაგრამ წავიდა და საკანში მივიდა და უთხრა გაპატიო აპატია თავის მკვლელს იმას ასეთი რამ მოხდა ლიტერატურაში როდესაც მოკრძალე ლიტერატურას ყავს ერთი უდიდესი ქალი რომელიც იმდენად მოკრძალებულია რომ აი ეს ანა კარენინასავით და მადამ ბოვარივით არ ხმიანებს ასე ვთქვა ძალიან არის მის ხოლმე მის სახელი ეს არის ქალბატონი დერენალი წითელი და შავიდან რომელმაც ჯულიან სოროს რომელმაც ორჯერ ესროლა ერთი აცილა მართლა მეორე მოარტყა კვლელობის მცდელობა აპატია და პირიქით აპატია კი არა სიყვარული აჩუქა და კაცი მოკვდა ბედნიერი შეყვარებული და ბედნიერი მაშინ გამოჩნდა პირველად ეს უცნაური სახე რომ ადამიანი შეიძლება სიკვდილის წინ იყოს ბედნიერი ეს სტენდალმა დაწერა და მერე ამას თეორიულ ნაშრომ მიუძღვნა და უცხოში განახორციელა ხელახლა ეგ იდეა რომ ბედნიერი არის მერსო და ელოდება რომ რაც შეიძლება მეტი ხალხი მოვიდეს რომ ყველას უთხრას რომ ბედნიერია რომ აჩვენოს რომ არ ეშინია სიკვდილის და სხვა ლიტერატურის ეს უზარმაზარი უნარი პატიების და შეწყალების უნარი ზუსტად იმ თემაზე გადის მაგალითად როგორ უნდა ეპატიოს რასკოლნიკოს რომ მთელი ორი ქალი შეიწირა თან ერთი, ნუ ერთი ვთქვათ, სოციალურად რაღაცნაირი იყო და შეიძლება და ითქვას ახლა მკვლელობა არაა გამართლებული, მაგრამ ცუდი პიროვნება მაინც იყო ცხვერტლი ეს, მაგრამ მეორე იყო აბსოლუტურად წმინდა გონება სუსტი ადამიანი, რომელიც შეეწირა მარტო იმას, რომ დაესწრო თავისი დის სიკვდილს. იქ ნათქვამია ასეთი რამ, რომ
პირველ დას ალიონას, რომელიც სუნდიკალი იყო, მევახშეკალი იყო და მევახშეები არ უყვართათ. მე ამას აგძელებენ სხვა ჩვენს ბანკირებზე გადადის სიცილი. იმას ჩაარტყა პირით ნაჯახი. Ხოლო მის დას, რომელიც არ იყო სასიკვდილო, იმას უკანა მხრიდან ჩაარტყა. თითქოს ამაში რამე განსხვავება არ უნდა იყოს. Moclaurive, magna mainz, prodain dosavit. Am danașau, ci deva mona nieba. Da, dosor, s-ar tot martu am istuisters. Rom, da, hlovite, se tira maris, se misi ideea, se tira ucnauri ideea, chiaris, magna sahare bidana. E sari, e pitin ucruis, a se tcat. Epigrama tuzhuis, nacarmoves, ყველა ზდით ნაწარმოებს მოცულობით, ესა ძმები კარამაზოვები, თუ მარცვალი, ხორბლის მარცვალი, მიწაზე დაეცა და არ მოკვდა, დარჩება ერთი, ერთი ცოცხალი მარცვალი, და თუ მოკვდა, იქნება მრავალი, ანუ თუ გაღვივდა. Ესა სიკვდილი იქნება მრავალი. Ანუ თუ ადამიანმა იცხოვრა ისე, რომ დიდი სოდვები არ ჩაიდინა და მოკვდა, იქნება მკვდარი. Ერთი კაცი. Ანუ ის რაც დაიბადა, ანუ არაფერი. Ნახევარ ფაბრიკატი. Მან თავისას ვერაფერი ვერ უქნა. Თუ სოდვას ჩაიდენს, ანუ თუ მოკვდება, იქნება მრავალი. Აი მერე მონან, ანუ მომნანიებელი ადამიანი უფრო დიდია, ვიდრე ადამიანი. Amis tkmaunda. Amito cerda am sashinul cics, romășit svačuet miore tomši, melaze subta tac, Alioša Karamazovs, mepe unda moe tla, teroristi unda gamonda, mere unda moe na niebia da, amis tvi si cerba. An me mis tkmaunda ro, tavis tavat, patieba romelic ufal sakta, se tkva tavis arsenalši. Nișnaus adamianis gazrdas, Amitom, imis chiar unde se greșește, ragața se greșește, penalt sverga, uitant, ara, ara, imis unde se greșește, rom, es armă, vina, niut. Rău, pete se arga. Bătăn Levan, tu m-a scorit, și scoate scoana iria de mine, bicute, bine, de scoate scoana iria și m-a scorit, context ca ce ne-a avut twist, da, are scol, mi se ce m-a scorit, de sat, mite oba sit hoi, mite oba bis twist, da, realurat scoa. Sua miznebi, am istuit, rarit să zic, hovem, mitai obasta, mehurem care s-a dat mie, am asta, tot a criticat, nu, hovem, tu s-a dat mitai obasta, hovem, arunda i ho, mitai obasta, tu s-a dat tu, șen, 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 დავარღვე, მოვინანიებ, მაპატიებენ, კიდე დავარღვე და ეს ასე ვიცხოვრებთ. Მე ასეთ ადამიანებს ვიცნობდი ძალიან და ისინი ამაყობდნენ, იმით რომ მორწმუნეები ვართ ჩვენო. ხო, მაგრამ ეს ეგ მექანიზმი ჰქონდათ აწყობილი შესანიშნად. Აი მე ვიცი კაცი, ჩვენ ყველა ვიცით კაცი, რომელიც ითხოვს, რომ არ შემიწყალოთ, მე ამჭირდება, არ მინდა ჩვენი შეწყალება. Მაგრამ ახლა ჩვენგან საპატიებელი არის ადამიანი, რომელიც ამას არ აკეთებს. Mă arșimidlez, artuaro, mite o bază de șețcale bază de la barak, sakatul, prezident, skunda, ardu, mist, hebi, mist, viso, sakme gaekete, bine, da, argaekete, argaekete. Nika gvaramias, erti sati, cifeși, ani sakatul, stuis, krahim, to absolutul atudanașul. Sakatul, prezident, cifeși, teba, da, arket teba, is. Visat ragața și uzvie, i s-a racheteps. Am tot masul unde spun că sunt ce mi-am gândit, nu vin vă să apat ieptoare, sau ce mi-i piradi, ca să-ți o tileba. Magra mea ar și mi-i lea ce hidan gamul cu anul. Asta e tiram, visat și uzvie, ima ne spasul hizgă globat, sunt de aici odes, sau ies lo geva leba, tu virați bandite, bișeți ca leba și ghidlia, udana și ulu adamien, ți hai și robot ca o să. Nu să discreți ulu promosul leba, dar am intrat cu amiroi, sudana și ulu. Ați am o statură, dar rogul ăla, trăiți, spre nu da. Asta m-ar tot să fie de ce am cochi. Ai sari cu absurdi. Ce mi s-a zrit ai hara. Ați sari absurdi. O să-ți vebe vers ni ratom. Ho, am as, din taci de bat, să-ți am meti sa zuga de privi, zeți ola. Rogul ceas. Da, domnule, o scoadă mie nire, sau văd, mă gata, tot ele bine. Iar, Edi, da, încă ar găsi, mi s-a gram. Arunda mi se, confort, imas, visați, evaleba, confort și e. Da, în adviliere, ai să mă zic, mă nați ți, să-i spui, nu? Mă zic, ar șerți, hui, bă. Imi tot, ar șerți, hui, nu, da.
როდესაც ბილბორდზე სალომე ეწერა და ვიღაცა ულვაშიანი კაცები იყვნენ გამოხატული, მე რო ყოფილიყავი შემცხვებოდა. მაგრამ რახან არ შეცხვა, ამიტომ არ გაუგვირდეს, რომ მისგან ვითხოვთ, რომ შეასრულოს ის მოვალეობა წვილად აიქა საერთოდ. Marto magistris იყოს, მე თუ მკითხავთ, რომ ეს განაცხადება მიიღო. Რომ გამოასწრო, რა ჩვენ ცვაპატიოთ, ხო, ბევრი მიქარვა აქვს უკაცრავად, ახლა საქართველოს საერთოდ არ არის ესეთი ქვეყანა, რომ ამე დაიმალოს. ძალიან კარგად ვიცით, ვის რა შეიძლება და ვის არა. სხვა ქვეყანაში მარტო ჟურნალისტებთან ისე გაქცევა ჟურნალისტებისგან, როგორც ჩვენ ვაიცის ხოლმე, მარტო მაგის გამო არ იქნებოდა არასოდეს არავინ. Magan, ce mintevelic pe canavat, pe urame să facă tie tholme. Aba, rugor are în helis cu pleba. Să te gulma uiți. Ha, da, ca să ne arăt. Să te ameti. Am axorul, le mergem pe tipideva. Să te ameti pe tipideva, imitor. Ati e bațari, salian seriozul, ambave. Ho, geune, să te guli unde a dat să lese. Ert helert, ma cați ma zvit pasi, am maciu, că da, mi-au tare, e scot zvit pasi, am zvit, da, ima tvaro. Deci, tu i sa ti la casa mă găsi, mi-e luam ce de văd, e el, a n-ai risat cu care el. Mă, ce da, zvit pasi, ce da, buni, unda, da, ce da, mi-e smere, mi-e zgan sa cu crebi, ar mi-e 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 Mere cvet cu itlo, vian i cu eda, ce da drei cu ca sa kete bine. Magram, mainz, cartel haos, andaze pe uriba, pe uriz gamu ilia ce au zis, da puțin, dar sunt ghieti cardie, magalita, job scvia, intre la sus. Pat în eleven, Adam i-a zogadat ro, tovor, mit eve, ba, ragate procesi unda gaia, roger unda agiaro izdan așa uli, rat cea de niliga ca analizo, agiaro da mere, ma, mistin așa ce arst, gheda mo, ucoro, și da, unam dul mit eve, bazev sau bro. Ai am procesi, ce în sota guicirs agiare, ba, sa cutari și ce domne, bisogont, უკვე ძალიან თვალსაჩინო არის და იმდენად თვალსაჩინოა რომ მე რო უყურებ ხოლმე ადამიანები რომ ლაპარაკობენ იმდენად თავდაჯერებულები არიან ეს თავდაჯერება რა თქმა უნდა კარგია მაგრამ გადამეტებული თავდაჯერებულობა რომ ზუსტად ესია და იმის იქით აი ცოტა დემაგოგიაში გადასული თავდაჯერებულობა რომ მე გამიჩნდა პირიქით რომ სულ რაღაცას რომ ლაპარაკობ სულ მგონია რომ და სულ მინდა რომ უთხრა მე ასე ვფიქრობ და თქვენ როგორ ფიქრობ მე ასე ვფიქრობ მე ვფიქრობ ასე შეიძლება მე ვწდები რაღაცა ამ ბოლო დროს განსაკუთრებით შევამჩნიე რომ ცოტა ისტერიულად ხმარობ ამას რომ ეს მე ვფიქრობ ამას რატო ხდება ეს ჩვენთან რატო არის ესე თვალსაჩინო და რატო არის გამუდმებით ყველა მართალი და არავის არ უნდა საკუთარი შეცდომა ერთხელ ფროიდმა თქვა ასეთი რამ, რომ ის მწერალზე რაც ამბობენ, მე არ მიყვარს ფოლკნერი, ან მე არ მიყვარს ჯოისი, ეს ნიშნავს, რომ მე არ ვიცი ფოლკნერი და ხშირად ამას ნიშნავს. Ჩვენ საზოგადოებაში და ჩვენ ეთნიკურ ხასიათში, როგორც ჩანს, ერთ-ერთი რთული აღიარებაა მე არ ვიცი. Არადა სოკრატემ თქვა, რომ არავინ არაფერი არ იცის. Ერთადერთი რაც შეიძლება იცოდე, არის სწორედ ეს, რომ არ იცი. Და სხვები იყვნენ შეცდომაში, ეგონოთ, რომ იციან. აი, ჯობია იცოდე, რომ არ იცი, ვიდრე ეგონოს, რომ იცი, რაც არ იცი. ქართველებს არ გვიყვარს ეს არ ვიცის თქმა. Ე, როგორ არა, როგორ არ ვიცი, სულ ეს ამაზე. Ჩვენ ძალიან ხშირად ვართ ექსპერტები. მე მიაქციეთ მაგერტად ქართველ საფეხბურთო კომენტატორებს ყურადღება. Მათ იციან, სად უნდა წასულიყო პასი, ვისთვის უნდა მიეცა, ვის უნდა გაეტან, ვის არ უნდა გაეტან. ეს არა კომენტარი. ეს არის, რომ მე ნიმიშვით სტანე რა იცის ხვიჩა, მე ვიცი ფეხბურთი. მე უნდა ვითამაშო. Და როგორც წესი, ესენი ხშირად თურმე ყოფილი ფეხბურთელები ძალიან ხოლმე და აი ამის კომპენსაცია ხდება, რომ ვერ გააკეთა რაღაცა. საქართველოში ჩვენ ყავდა მაგალითად ფენომენალური კრიტიკოსები. Მე თუ მკითხავ, აგერა მათი ნაწერები, მე თუ მკითხავ, აბსოლუტური ნული. Მაგალითად, ბესო ჟღენტი, ვიღაცას გონია, რომ ექსპერტი იყო, უბრალოდ ბოროტობდა ხოლმე და ცუდად იქცა. Ხარა, არანაირი ექსპერტი არა, არაფერი არა. უბრალოდ შეუძლია სიტყვით ადამიანი მოკლას, ესეთი დროა. გააკრიტიკებ, მოკლავენ. კონსტანტინე გამსახურდია დაწერა მთვარის მოტაცება. ეპოქალური რომანი, ერთ-ერთი საუკეთესო ქართული რომანი. Მოეწონა ბერიას, მოეწონა სტალინს, ამას საერთოდ გახეთქა გულზე მთელი საქართველო და რიგში ჩადგნენ
sanam, arăt și așa ne da, arga acție, literatură, da, dar mă ne bida aici, da, este serios, da, mă n-am de armă isvenes. Meti agara peri, agara da uțelia, criticul și n-am zileze. Tu da ce la rame, piriti, ce ako s-a pjota si n-a dat, sa și n-a leba i coacla. Vazi spavi loba, da, da, e niște midi, da, e se treaga ce. Magram, nu istoriul roman e pșit, da, vida. Es mohta imitom rom arab atiez rom camuirce. Gavatinon sarepatia turjat sanebis dațela. Hai, nahet, sanam cerda gasadie plexeps, argie, uela hover dațel, meris, magaltat, da, magaltat, tundat mesaplaves, magram. Esi colecția, nu mi-s mogola și ile, va bulez, va bulez, va bulez, plati sarit neba, magram, agasana. Magram, gada vida, da, turjat sanebis dațela. Turjat sanebis dațela, minga patie, starapaties. Starapaties, rasnișnas. Uzahes, i segi, gitaristi, soplis, aedi, ragața termină, nu, ahle, idioti, da, suleli, da, debili, ho, uzahes, uzahes. Es mohta imito, rom, man, da ușvebeli, garhveva gageta. Nameta nișorska ikca, da, suamizna. Zalian șorska ikca. Sakartvelos, magalitas, perburtis istoriași, mi arvici, vicasnaeri perburteli. Funcția e uzar mazari pe multele bibliografii. Dar pe urmă, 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 ai vela ertat rușia, am avut vela tviseba. Da, da, umat o tisu, mința. Am, ești șehedvit ubralo, da, normalul Adamian, sunt mința, da, ti tatu țara, hogesi tu, ca țieri, scoane, da, am asist alante, sunt ola perișe crebilios. Da, am uitat un pic proprom, sore tesari, pat e bisagani. Pati e ba imaș care cu tine rover gaitan ar. Unda va pati tu aseti magarie. Ai mașii am tenis atunci. Ai amis pati e ba. Da, uite cât fermurtită, da, uite cât fermurtită. Așa e lebă, am azi arbet cu aimito. Hvicea, sunt de pati o slom. Hvao, ze, kis, okros burca i heps. E, țin asta unda va pati o. Am odena ga cane ba. Ise roți ga va cnima sunt de va pati o. Tro, scoip sa agimate. Zogadet, bobu pildet. Ertma, kartelma, bhatvarma, tigla pildet. Da, hata aseti. Tari, da, tis zemot, tari ga va cnima. Kve modan, muzrebian, poete, bi, da, ma hasia te bila časun. Bokrul da, ca să ne zam poetul la ceas cu noi, da. Isi, kida ne urne bamat. Kici, irt, fizic. Unde am apatit eu? Alian, de dimat loba. De dimat loba, bat în olevan. S-a interesat Ihoda, nu m-a interesat ce geam bi s-a hitrut cu atât, albat, mite weba, es nici iar lumea, ne bi scopit ce geam. Alian, mi-a stăloani unari. Am oi mușa osta, alian, mi-a stăloani unari, au brod, mete crede cu lobit un amu, au brod, ca și am copus, mi-a scos pati e basta. Da, șirat. Variarul s-a cutarit și este mai bine. Ești arit alia mișelovani. Da, mi-a xerebat suna gaupt. Auzi, le-a plătat, gem și de pe pipit, pat, ne-a mai șemte, pot și-a pat, am de.